ომის ბრწყინვალე დღესასწაული ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილე ქართველმა მშვიდობის ყოფილებმა ბაგრამის საავიაციო ბაზაზე წმინდა გიორგის სახელობის ამოცოლოში აღნიშნეს. საზეიმო ლიტურგია ქართული ქვედანაყოფების კაპელანებმა და მამა დავითმა და მამა ზაზამ აღავლინეს. სააღდგომო ღვთისმსახურებას მეორე ქვეითი ბრიგადის 33 და მესამე ქვეითი ბრიგადის 32 ბატალიონების პირად შემადგენლობასთან ერთად ბაგრამის საავიაციო ბაზაზე დისლოცირებული სხვადასხვა ეროვნების მართმადებლური აღმსარებლობის სამხედრო და სამოქალაქო პირების დაესწრნენ. სააღდგომო მზადება ქართულმა მშვიდობის ყოფილებმა კაპელანებთან ერთად წითელ პარასკევს დაიწყეს. მათ კვერცხები წითლად შეღებეს და საქართველოდან ჩატანილი ნაძვის და ბზის ნერგები წმინდა გიორგის სახელობის სამლოცველოს ტერიტორიაზე დარგეს. მიულოცავ ყველა ქართველი ჯარისკაც მისიაში მყოფს ავღანეთში, მიულოცავ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს, მიულოცავ წმინდა სინოდს, მიულოცავ სრულიად საქართველოს მრევს. ღმერთმა სიხარული და ბედნიერება აღდგომისა არ მოაკლოს უფალმა. ჩვენთან ერთად საღვთო ლიტურგიას დაესწრო ჩვენი კოალიციის წევრი ქვეყნის წარმომადგენელი, როგორც სამხედრო ასევე სამოქალაქო მომსახურე პერსონალი. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო აღდგომის დღესასწაული 33 ბატალიონის სახელით საქართველოს შერეულ ძალებს და სრულიად საქართველოს. მინდა მიულოცო თითოეულ სამხედრო მომსახურეს აღდგომის წინვალე დღესასწაული, უსურვო ჯანმრთელობა, შიმშვიდობით დაბრუნება და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სრულიად საქართველოს ავღანეთის ისლამური რესპუბლიკიდან მიულოცე აღდგომის დღესასწაული. ქრისტე აღსდგა. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი სააღდგომო ლიტურგიას შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის განსაკუთრებულ პირველი სამართლოს ბაზაზე მოქმედ წმინდა გიორგის სახელობის